ფოთში ჭავჭავაძის ქუჩის მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა. ისინი ხელისუფლებისგან ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებას ითხოვენ. აქციის მონაწილეთა განცხადებით, სავალირსის მოწესრიგებას წლებია ამაოდელოდებიან. მათივე თქმით, ჭავჭავაძის ქუჩის ნაწილი მოასფალტებულია, ნაწილის მდგომარეობა კი იმდენად ავარიულია, რომ სამარშრუტო ტაქსების მძღოლებმა ამ ქუჩის ბოლომდე გადაადგილება შეწყვიტეს. ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რომელიც ამ ქუჩის მცხოვრებლებს აწუხებთ. ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას გარეგანათებისა და საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგებასაც თხოვენ. აქციის მონაწილეებს საკრებულოს იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარე ვახტანგ დარწმელიძე შეხვდა და პრობლემების მოგვარებაში დახმარებას დაპირდა. ხედავთ როგორი მდგომარეობა ყველას ხავს ბავშვები და მოვითხოვთ რომ გზაც გაკეთდეს და ტრანსპორტიც რო იყოს ყველაზე მივარდნილი ჩვენ ვართ პარომში არანაირი ქალაქის მერია ჩვენ არაფერს ყურადღებას არ გვაქცევს გზა არ გვაქვს თანაც განათება ჩვენ არ გვაქვს კანალიზაცია ჩვენ გვაწუხებს მთელი ქალაქის კანალიზაციის სუნი დილით ვერ გამოხვალ გარეთ საუბარიც იყო დღეს გზის პრობლემაზე გრეიდერი გაივლის გაკეთდება ეს ყველაფერი და შემდეგ ეტაპობრივად გადაწყდება ეს ამ ადამიანების პრობლემები რაც თუ ყველაფერი არა უცებ მაქსიმალურად პირობა დავდებით მოსახლეობასთან რომ რაღაცეები გაკეთდება აუცილებლად